საინტერესო ჭიქა მაქვს ძალიან, მაგრამ ძალიან ბევრი ისინი მაქვს, რა ქვია, გადაწყვეტილებები. ძალიან ბევრია. ჩემი ჩანაფიქრი მისულდება კარიერულად და იქნება ჩემი გადერობის სუსიახლეები და სულაკა ჩემ პირველად ოცნება არის რომ მქონდეს ჩემი ატელია და ჩემი სალა. ეს არის ჩემი ოცნება. ბევრი გადავხარ შევინვინ არის როგორია ასე ვთქვა თქო და ისურად მაგრამ ყველაფერი კარგად არის ჩემჭექაში ანუ კარიერულად რაც ჩანაფიქრის მისულდება და ანუ მარტო უძღვები ყველაფერს მიუხედავად იმისა რომ ქვეჩი ან მდგომი ადამიანი არ მინდა დობის ფაქტორი მაქვს დაკარგული და ამიტომ მიჩემნია ჩემთვის მარტოობიყო და არც პრობლემას ვიწვევ და არც არაფერს მეტი მშვიდად გრძნობ თავს მარტოობით ვიდრე ვინმე შემოვიდეს და რაღაცნაირად დაგინგრიოს შენი კარიერა.